ის რომ ბუხარესტში კიდევ ერთხელ დაფიქსირდება ხაზგასმით რომ საქართველო და უკრაინა აუცილებლად გაწევრიანდებიან ნატოში. ეს არის შეუქმნელი პროცესი. Გარდა ამისა, დეკლარაციაში მნიშვნელოვნად დათმობილია ჩვენი თავდაცვიანობის ამაღლება, გაძლიერება და ურთიერთთავსებადობის გაძლიერება ნატოსთან. Და ქვეყნისთვის, რომელიც არის რისკის ქვეშ და საფრთხის ქვეშ რუსეთიდან მუდმივად, მას ჭირდება მეტი დახმარება, მეტი თანადგომა, რათა მშვიდობა და სტაბილურობა შევინარჩუნოთ და ამავე დროს, რა თქმა უნდა, მოვახერხოთ განვითარება. Გარდა ამისა, ჩვენ მივესალმებით შვედეთისა და ფინეთის ნატოში გაწევრიანების პროცესს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ღია კარის პოლიტიკა ნატოსი, რომელიც მე დარწმუნებული ვარ, ჩვენზეც აისახება. თქვენ იცით, რომ ამ განცხადებას ზურგს უმაგრებს ნატოს მადრიდის წლევანდელი სამიტის სტრატეგიული ახალი კონცეფცია, სადაც ხაზგასმით არის აღნიშნული, რომ ბუხარესტის 2008 წლის გადაწყვეტილებები იქნება აუცილებლად იმპლემენტირებული და განხორციელებული. ეს კიდევ ერთხელ გვაძლევს იმის საფუძველს, რომ მომავალი წლების განმავლობაში, რაც შეიძლება დროულად, ჩვენ კონდეს ჯეროვანი ამბიცია ნატოში გაწევრიანების თაობაზე. Ძალიან რთულია დღეს, სანამ ომი მიმდინარეობს უკრაინაში, რაღაცა პროგნოზების კეთება. დღეს ნატო, მთლიანად ალიანსი და პარტნიორი ქვეყნები მიმართული არიან იმისკენ, რომ მაქსიმალურად გააძლიერონ უკრაინის თავდაცვის უნარიანობა, რათა უკრაინამ გაიმარჯოს ამ ომში, რათა ცივილურმა სამყარომ დაანახოს თავისი სიძლიერე ერთი მხრივ და მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, განვითარების მეტი პროცესი, თქვა და პროგრესის მეტი შესაძლებლობები მიეცეს. ამიტომ მე იმედი მაქვს, რომ ჩვენ დღევანდელი სამინისტერიალი და შემდგომი პროცესი ჩვენ ამის საშუალებას მოგცეს ვინმეს ამიტომ. Ჩვენ როგორც მოგეხსენებათ, მადრიდის სამიტზე გარდა სტრატეგიული კონცეფციისა, ასევე თანხმები დოკუმენტები დავამტკიცეთ, რომლის ერთ-ერთი ნაწილი სწორედ საქართველოსია გათვლილი. ეს არის კიდევ უფრო განვითარებული და მეტი დახმარება საქართველოსთვის თავდაცვიანობის გაძლიერებისა და ურთიერთთავსებადობის აღმაღლების მიზნით. Და რა თქმა უნდა, ამის იმპლემენტაციის თაობაზე ჩვენ დღეს მინისტერიალზე უკვე ვისაუბრებთ. Რამე თუ მადრიდის სამიტმა ჩვენ ეს უკვე დაგვავალა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ეს პროგრესი დაფიქსირდება დღეს და მინდა გითხრათ, რომ თვითონ პროცესი გაძლიერდება მომავალი თვეების და წლების განმავლობაში, რაც სერიოზულად აისახება როგორც ჩვენი თავდაცვიანობის გაძლიერებაზე, ასევე მომავალი ევროატლანტიკურ სრულფასოვან ინტეგრაციაზე. Мадлоб ткен.